დგომა მოდის და მე უნდა გავაკეთო ფერადი კვერცხები. იმედია კარგი გამომივა ხო ბავშვებო? რომელი ფერი დავიწყო? მწვანე. Green. პირველი კვერცხი მზად არის, მწვანე, green. რომელი ფერი ავიღო, რომელი? სტაფილოსფერი, orange. აი ესე კეთდება ბავშვებო კვერცხი. ჯერ კარგად გამწელეთ, ესე მერე დამგვალეთ და მერე შეკარით. და ეხლა ნახეთ როგორი გამოვა. ესე და მზად არის მეორე კვერცხი, სტაფილოსფერი, orange. ნეტარა ფერი ავიღო, ყვითელი. ყვითელი, yellow. ეხლა გამოგვივა ყვითელი კვერცხი. მესამე კვერცხი მზად არის, ყვითელი, yellow. წადი შევი კვერცხებთან. იესამის ფერი, purple. მაგარი ფერი გამოვა ბავშვებო. რაც ახალი შეყოფილა კვერცხების გაკეთება. ვამგვალებს როგორ გითხარით? მეოთხე მზად არის, იესამისფერი, purple. შემდეგი. წითელი, red. წითელი ძალიან უხდება ამ კვერცხს. მეხუთე კვერცხი, წითელი, red. ცისფერი, blue. ვამგვალებთ, კაირულჯი კვერცხი გამოგვდის. მეექვსე კვერცხი მზად არის, ცისფერი, blue. აი როგორი კვერცხები გამომივიდა. ლამაზი, არაფერადი კვერცხები. აბა დავითვალოთ. 1 2 3 4 5 6. ამ კვერცხებს რაღაც აკლია. პასკა უნდა გავაკეთო. დავიწყოთ.
თუ მოგეწონებათ, კომენტარებში მომწერეთ. მე აღდგომისთვის მზად ვარ. თქვენ კარგად